წავედით მოქალაქეში საცურაოდ. ამ ცივ სუსხიან ზამთარში გადავწყვეტეთ მოქალაქევის თერმული გოგირდოვანი წყლები მოგვენახულებინა. დღეს მთელი დღე კოკისპირულად წუნდა, რასაც არ შეუშინდით და მაინც გადავწყვეტეთ წასვლა. ადგილზე მისულ საოცარი კადრები დაგხვდა. სამკურნალო თვისებების მქონე გოგირდოვანი ცხელი წყალი ულამაზეს კოლხური ტყის შუაგულში პირდაპირ მიწიდან ამოდის და ულამაზეს ტრავერტინებს, ოხში ვარადენილ ჩანჩქერს ქმნის. ეს უნიკალური თერმული წყალი მდიდარია გოგირდწყალბადით და სხვა მინერალებით, რის გამოც მას სამკურნალო თვისებებს მიაწერენ. წყალი სასარგებლოა საყრდენ მამოძრავებელი სისტემის, კანის, გულსის ზარხვა და ნერვული სისტემის დაავადების სამკურნალოდ და პროფილაქტიკისთვის. წყლის ტემპერატურა წყლის ნებისმიერ დროს 60-80 გრადუს ცელსიუსს აღწევს. თუმცა მდინარე ტეხურის ცივ წყალთან შერევისას ბუნებრივად რეგულირდება და საბანაოდ კომფორტულ ტემპერატურას ქმნის. ვიზიტორებს შეუძლიათ ისარგებლონ როგორც ბუნებრივი მდინარის ქვებით შემოფარგლული აბაზანებით, ასევე ადგილობრივების მიერ მოწყობილი მცირე, პრიმიტიული აუზებით, სადაც წყლის ტემპერატურა სხვადასხვაა. ეს კონტრასტი ცხელი მინერალური წყალი და ცივი მთის მდინარე განსაკუთრებით გამაჯანსაღებელ და გამაძლიერებელ ეფექტს ქმნის, ასე რომ წყლის ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ესტუმროთ ბუნების ამ უნიკალურ საგანძურს.